გაუმარჯოს დღემშვიდობის სალამით კიდევ და კიდევ გსოვდი. სინამდვილეში აი ხლა რაც აქ მომატებული. მე რა ცოტა ჩანს. გეფცევით მადლობა, კაი ხანი ოქსო. ოღონდისა, დილას მოგხსოვეთ თქვენს მერე სანამ ვიდეო გაკეთდებოდა და აიტვირთებოდა და სერიალს უყურებდი. მერე ვეღარ ვინამუსე და საქმიანობა დავიწყე. გავაკეთე ერთი საჭველი. მეორე მიდგა. მივალაგე, მოვალაგე, პერსას უტიღა დამჩრა და ჯანდაბას ცოტა ხანს რომ ვიჩს ვისხდეთ, არაფერი არ დაინგრევა. თვალი გამომიწვრა. არაფერი არ დაინგრევა და იმას ისოს თან ვაშო პარალელურად. ცოტა ხანს ამჩა ცოტა. სანამ ვარდო გარეცხავს ახლა და მომდანაშენს დავამატებ. ჩემი ფისო გაშრა. იმის მერე აქ არის კარგად გამოვაშუში. არ ვიცი რას ვაკეთებ გეფიცები, არანაირი მით არ ვაკეთებ, რა ქვია მას, თარგი არა. სქემა, სქემა, სქემა უნდა მეთქვა. სქემით არაფრით, მაგ რაღაცებს არ ვხმავ, ხომ ჩემი წარმოდგენით ვაკეთებ. გაბოვა, გაბოვა, არ გამოვად, სახში მაინც დაიმხობს, თუ არა და დავარღვევთ ახლა ჩვენი რა მიდის. უბრალოდ ის არის რაღაცნაირად, ჩემთვის ეს არის თერაპია. თან ძალიან. ძალიან მიყვარს. ოღონდ აი პერიოდი შეიძლება ხა დავდოს და დავანებო თავი. და მომავალ წამდე მართლა ხელი არ დავადო. კი, ეგ მაგ. ქსოვა ჩემთვის ასოცირდება რაღაცა აი ამამინთან, ფეჩთან, გამათბობელთან, არა ფეჩთან, ბაბოსთან. და მახსოვს ბაბო რო ქსოვდა, ხოლმე ძირითადად წინდებს. წინდებამდე მატყს რო ართავდა ხოლმე ფთილებს რო ერთმანეთს ილამაზად ალაგებდა დართულ მატყს არა ფთილებს გაკეთებულს და მე ჯამში რო თითისტარს ატრიალებდა ხოლმე როგორ მიყვარდა და მეც მას სწავლა სხვათა შორის და პატარა ჯამი და პატარა თითისტარი მქონდა ხოლმე და არა ცუდ ფთილას მაძლებდა არამედ კარგ ფთილას მაძლებდა რომ დამერთა ხოლმე რა ქვია ის ძაფი. აი ხმა. ესე რომ დაატრიალებდა ხოლმე, დაატრიალებდა და ამით რომ აკეთებდა. და ის ჯამში რომ დადიოდა ის თითისტარი. ის ხმაც მესმის. ხო და ეს ყველაფერი ჩემთვის იმ პერიოდს აღნიშნავს და ანუ ჩემთვის არის თერაპია რა. სიამოვნებს, ვისვენებ. რაღაცა ცუდი ენერგიებისგან უთავისუფლდები როიწყვიან აიგით რაღაც. ეხა ერთ კრუკსაც დავარტყავ და მეყოფა. მე ავდგები გავტოკდები და რამე რუმებს მივხედა. სადაც არის ხა ალბათ ერთ საათში მოვლენ ნინო და ლაშა. და ორ საათში წავართ ჩვენ ვარჯიშზე. გუშინ მინდოდა, გუშინ ხო შეგვიდით რომ ვიდეოს ჩავწერ მე, მაგრამ იმდენი ხალხია იქ რედგენზე, გარეთ მოსაცდელი სადაც მე ვიზივარ ხოლმე. რედგენს იღებენ რა და რამდენჯერად ჩამიწერია, არავინ არ ყოფილა რა და ეხა იმდენი ხალხი მე ბავშვები არიან ხოლმე ხმაურობენ რაღაც რა და მე ცოტა მეუხერხულობა ეგეთ სიტუაციაში ვიდეოს ჩაწერა. ხო და კაი ამინდი რო ყოფილიყო ის 20 წუთი გარეთ გამოვიდოდი მაგრამ იქაც რა გინდა ვერსად ვერ დაჭიდები აბსოლუტურად ვერსად ვერაფერს ვერ გააკეთებ იმისთანა ხმაურიან ასე რომ იმიტომ ვერ ჩავწერე ერთი კი არა იცი რა ვფიქრობდი ერთი რო დროზე მეთქი მარშრუტკამდე მივიდეთ თქო რომ ისე მაგრად მეძინებოდა ისე მაგრად მეძინებოდა რომ რა იყოს და მე კი არა მარშრუტკა კაი შეგხვდა უბრალოდ თბილისის გზები და როგორ შემოვლეთ მარტოფის გზებში და ხო მითხრილ მოთხრილია წყლებს რო აკეთებით. ვაიმე სულაც რო იმითია რო ჯიპით გამოთაყვანდები. ნინო რომ მოვიდა კუჭი ხელი დაჭირა. სიზმაში ნანახი გრეჩი ხა გავაკეთე. ეხლა ნამდვილად გავაკეთე გეფიცები არ მეძინა. ყველაზე კარგი იყო რომ სანამ გრეჩიხას დავდგავდი, მამიდა ჩემს ვეჭურავე ისე მივალაგე, მოვალაგე, ჭურჭელი, ძაღლებს ვაჭამე, ვიქალე ეზოში რაღაცა.
მამიდას რო ელაპარაკებოდი და შეტყობინება შემოვიდა რომ ბიცოლა ჩემი მირეკავდა. ხო და მე ნინამ გაიღო იცა და მამიდამ მივხედავე ხა ნინასო. და ურეკე ლალოს. ახლა თელი საჭველი და რაღაცები ლალოსთან ჭორაობაში გავატარე და ისე გავაკეთე. კაია ხოლმე. ერთობი მართლა რა კაია აი ესე მესენჯერში ესე რომ ლაპარაკობ. თან აკეთებ საქმეს, თან ჭორაობ. ვინიერა მიდი. აი ერთ იმას ხა შემოვარტყავ და ვсё. ეს არ დამთავრებული, ეს ამას უნდა რაღაცა გავუკეთო. არ დამთავრებული რა. ესე უნდა ქონდეს ამოღრუტული. ლამაზი ის და გავუკეთო. ხოი. ფიქრობ ორშაბათს დავდგავთ ნაძვის ხეს. ორშაბათი როდისა? დღეს რა? უი სამშაბათია დღეს იმათ ცეკვა აქ. აი მე იოანეს არეცხია შეყრილი ცეკვისა. ეხა გამოვიღებ უნდა გავაშრო. უი დედა. ჩემი ბრალი არ არის. ზვარდოს ბრალია. აი იმ არეცხის მანქანას ძველს რო ეწერა საათი და 30 წუთი. საათ და 30 წუთი ეწხავთ. ეხა ეს რას აკეთებს, იცი? აი აწერია მაგალითად 45 წუთი სიტყვაზე. აი როცა კარგად რო უკვე აზარჩია შესული რეცხვი. ანუ 45 წუთი რო აკალია გარეცხვას. ჩერდება 45 წუთზე და შეიძლება 1 5 7 8 წუთი ისე რეცხოს რო საათი უკან აღარ ჩამოწიოს. და ამიტომ გავდის ხოლმე საათნახევარი კი არა, შეიძლება 2 საათიც. რო კარგად რეცხავს, მე რეიწებს ისე უკუთლას. ხო, ეგ შევამჩნი, ეგას ჭირს რა და რა ჩემ ბრალი ხა. მაგრამ პრინციპში ჩემ ბრალია, ჯერ უნდა შემეყარა და მე მეგაგანა. ხო და იმედი ახლა მოვასწრებ ამ ყველაფერს, გავაშრობ და რაღაცა ესე. შიგადაში ხოლმე ესე შემოგიირბენთ ხოლმე, მეც დავისვენებ, თქვენც დაისვენებთ. აგე აგე მატორის ხმა ისმის ავლებს ეტყობა, ქალბატონი. და თუ არა ეს ოფიციალურად შეიძლება გადავიღო ხოლმე ესეთი დიდი ვიდეოები რაღაც თემასთან დაკავშირებით და რაღაცა რატომაც არა, მაგრამ მაგას უნდა რამე ისეთი თემა რომ დაჭდე ილაპარაკო. არის თემა ერთი, რომელზეც ვიდალაპარაკი, რომელიც სურვილი გამოჩენა რომ მეთქვა, სურვილი ითქვა, თუ როგორ უნდა თქვა თემა, მოკლედ. თემის აზრი მოწოდებულია. მაგრამ დღეს ვერ ვიზავ მაგამბავს. ან შეიძლება იქ უკვე. თუ რედგენზე ხალხი არ იქნება. ხო და მოკლედ რას ვამბობ? მე ხო ჩაულებრივ მთელი დღე ვაკეთებ რაღაცებს, როგორც თქვენ, ხო, ყველა ვაკეთებთ, ყველა არ სოფო და ფატიმე უბნებიან ხოლმე. ჩვენც ამ რეცხავთ, ჩვენც ვაკეთებთ, ჩვენც ვალაგებთ, ჩვენც. ხო და თქვენც ხო ყველაფერს აკეთებთ ისევე როგორც ჩვენც, თუ ყველაფერს ერთნაირად ვაკეთებთ. ხო და ამ შუა შესვენებებზე ერთად დავსხდებით ხოლმე ისევ რა. ხა უბრალოდ ყავ აღარ მინდა, ყავა ძალიან ადრე მომივა. ან წასვლამდე დავლევ. ან იმაზე რომ მოვალ მე. მე უფრო მიყვარს ხოლმე გამათბობელთან ემკატასავით გავიტურნები ხოლმე. და ნინო თუ მოვიდა რომ მითხრა რომ ისაო დედა თმას დაგვარცხნიო, ხო თლათ ხوارიან ადამიანები ეს უფრო ამბობს ხოლმე თმაზე რომ ვინმე მომეკაროს მოუკლავო. საკმარისია ნინო დავარცხნა დაიწყოს ხოლმე და თმების გაკეთება. აი მე სულ გამოთაყვანებული ვზივარ. ეგეთი აზრი სახი. ეხა მეყოფა. ერთი კრუგი ხონდა და ერთხა დავარტყი. ანუ რა თემას ვაკეთებ კი არ ვიცი. ვიცავა ამო. აქ მივახუჭი. იცი როგორი მაქვს წარმოდგენი ნინოსთვის არც მითქვია. ეს ახლა მე გაირეცხე. ესე არ იქნება.
უნდა ურები. Da, urebis șuași, mindaru ca uketua ese burzgala kochori. Eha me kikina ma pari. Kikina ma pari. Ese se ti uda iros, ese. Ese ma ak. Ta rogo cak mochina me upro didi tau ima kani noze da areta. Vai me! Al me teva. Pevri ara peri ar dacep tavari ma uizadi, no da davam tavro. Eci situit. Da, vai me toali iros atrat. Valița guvida. Da. Ar nu vizar ma tura ubralut. Ho? Ho. Am să actau de cactus și sucan de colme ac. Nu tana citan. Ahloi, o să tana helia și mișalos. Arcean de sucrus tora tra. Robis proces. Dinosaurii nu chiariaro, kita coiridan suruli, își cneva ce poate să se aglut. Repetiție psagarda astens, cuata dioda hol. Hodei clara astens. Da, tabletan sa iesc ma cana show hai dioda. Tan kide kartofilze chevxedo tu khol gashivagde sunelebit maime agara tsins gogoeboda bicho qalits moguivita ase ro ravici ratom khats gazits akvak shukits akvak tsqalits akvak denits deni kho tkvi internetits akvak es rato qmuis she rato qmui Ce mă lama? Ragața mea ucă amas. I se ucă de mă ucă nu achet care se stau ara udot. Simșra leșchi e mara. Pătara teritoriac. Mă miro cu nu-ți bila. E, tu hol ca avante, da tu hol ișem de coițit. Ramos tu scoame ce-n casa e zeta piri. Ucă-te de bachorne. Dar n-am ținut media. Ce n-are ceas? La cutara gazi. E ca ce-i cneva? Tabi știuis. Dacă ți greci hava cu zăt? Ai, ori mă ține cu știți uții, ai țiram de nihania. Reți hau să hava cu zăt. Mura ca ai țhelia. Ui, lăsa să fie mor, nu? Dacă greci hava, stau, ești hava, hlăda? Pereriu, smubiți hop. Șeuța, mirit meu. Uite-o caractan ertat. Îți am de ihane greci, ar nici am irat. Ar da mi-o arda hau un metru. Ioane, supa să se tri. Hati, iar pe. Adre, ero da-o zgau de holme. Aba, uri ești helul gelat, cer ori atașe. Hoda. Ca uite, ți se ugare, tu să-i scris, să-i scris, mă, ca niște cum ai scris. Să-i scris, trapa, tu pe scris, mai scris. Hoda, iți era... Da? Mai scris, mai ta, am urmă la bale mis. Hoda, ori ești hol, mera e ți-i uit. Aba, mă uri, aba, mă uri, aba, ne mi pelau de voda. Şem trebuie să tușeț, şem trebuie, dar va vîți cuda. Lucrurile ce fac daunt pisai. Da. Deci știți cine da balze de gafone să ciomule cu covertus. Să ciomule unde da de gafone covertus da bal nu mai se cazse. O da da puțe buliari cu. Roxa, îți momentul nostru pura. Mai de, nu cătrevat. Îți momentul nostru mi-a putut. Turme, ar unde mă urio, tu gândi rău pantia gama uides. Imi smere suma se va fi. Azi hau unde îți parți rău jos. Gau da parze, mora uit care. Și mare lista zăt și cu eu ușor. Hormi, da, e gari da, e ca... E gari da, e ca...
იმედია თავარია ის რომ არილი ბევრი ხوار უყავება. აი გამიკვირდება ხა. მაგრამ შენი ელარულია. ფიფა. აჰა. ყველა ფირია ძვირფასად. საერთოდ ღირეცხება თავარია მოასწრო გაშრობა. შეერი ხალხი რომ მოვაგრეთში ხარი, თან ცხელი. Da, plus cartofiile îți mzate de ba. Am as mi urtme o doi, mereu ceartam tu asa sruțe ca damci. Aici. Da, liet gaua. Adek teha ga agdele tu tkwent kwenti sakme. Eme ce mi sakme. Da, și asu ne bizas. Ise o ceau, kode tertmanec. Da, uici orau. Tu gândi că disbat ara momenti, temi sa rad ce guzli aro. Raza ce guzli aro, visa ubrot. Me video și tu în comentarii și. Ce actet? Temi sa hrăți o debada? Visa ubrot, am tema ze. O. Nu cred că am și tobe bitehla. Am avut video unde. Ana. Ce mi ulupa gamiți, uite. Tot meditutia. Ugh. Pirueles. Trebuie.